საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტ სეულში გაიმართა ზაფხული სკოლა ევროპის წვანე შეთანხმება მისი სამართლებრივი პერსპექტივები. ზაფხული სკოლის ფარგლებში ჩვენ სტუდენტებს გავაცანით ევროპულ წვანე შეთანხმებასთან დაკავშირებული სხვადასხვაგვარი ასპექტი. საქართველოში და ევროპაში განთქმულმა ექსპერტებმა სტუდენტებს გააცნეს მაგალითად ფუნდამენტური უფლებები, რომელიც გარემოს დაცვასთან არის დაკავშირებული, გარემოს დაცვის ზეგავლენის შეფასების მექანიზმები, ასევე კონკურენცია სთან დაკავშირებული საკითხები. ზაფხული სკოლის მიზანი იყო სტუდენტებისთვის ცნობიერების ამაღლება და მათთვის ექსპერტული ცოდნის მიცემა გარემოს დაცვასთან დაკავშირებით. საზაფხულო სკოლის ფარგლებში დავსვით ის საჭირო აქცენტები, რომლებიც სარწმუნოდ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ევროპის მწვანე შეთანხმებას რეალურად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მისწრაფებებიდან გამომდინარე, ვინაიდან თუ ჩვენ გსურს, რომ შევუერთდეთ დიდ ევროპულ ოჯახს, ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ ვიზიარებდეთ იმ ღირებულებებს, იდეებს და ინიციატივებს, რომლებსაც შეიმუშავებს ევროკავშირი. საზაფხულო სკოლა მოცა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ ამემახლებინა ცნობიერება მწვანე ტრანსფორმაციის საკითხთან დაკავშირებით და ამჟამად უკვე დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ მე ვიქნებ ის ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც სრული პასუხისმგებლობით დაუჭერს მხარს მწვანე ტრანსფორმაციის იდეის საქართველოს მიერ გაზიარებას. კომპანიების ეკომეგობრობა არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი და აუცილებელი გარემოს დაცვისა და გარემოს მდგრადი განვითარების პრინციპის უზრუნველსაყოფად. აღსანიშნავია, რომ ანალოგიური იქნა აღნიშნული 1992 წელს რიოს კონფერენციაზე, სადაც მიღებული იქნა 21 საუკუნის დღის წესრიგი, სადაც აღნიშნულია, რომ იმდენად მინიმალური ზიანი უნდა მივაყენოთ გარემოს, რომ მომავალმა თაობამ ჯახსა გარემოში ცხოვრების უფლება მოიპოვოს და შეძლოს. ევროპის მწვანე შეთანხმება არის ტრანსფორმაციული სტრატეგია, რომლის მიზანია ევროპა 2050 წლისთვის გახდეს პირველი კლიმატ ნეიტრალური კონტინენტი. აღნიშნული შეთანხმება არის არამხოლოდ გარემოსდაცვითი პოლიტიკა, არამედ ცხოვრების ახალი გზა, ცხოვრების ახალი გეგმა, რომელიც მომავალ თაობებს ეკოლოგიურად სუფთა გარემოს პირდება. ჯანმრთელობისთვის უნებელ გარემოში ცხოვრება ადამიანის ფუნდამენტური უფლება, რადგან ის პირდაპირ გავლენას ახდენს ჩვენს ჯანმრთელობასა და ცხოვრების ხარისხზე. აცნობიერებს ჩვენს ურთიერთდამოკიდებულებას ბუნებასთან მდგრადი ცხოვრებისათვის.